გულზე ცეცხლი მომედო, შენი გასაჭირი რომ გავიგე. დოკ ფშელდარ, გულგრილობა, გაგულგრილება, გულის გაციება. ტყობა დო სჰოხ დუყხაია დოკ ფშელდინა სომაქ, გატყობ დიდი ხანია გული გაიციე ჩემზე. დოკ კიკლიმაქ დოტარ, გულის გადაბრუნება, გულის გადატრიალება, რაღაცა უეცარ ამბავზე ან დანახვაზე გულის გადატრიალება. დოკ კიკლიმაქ დოტ, ესე ისე შემეშინდაო რომ გული გადამიბრუნდაო. დოკ კიკლიმაქ დოტესენ შივინ გონწლი ხეჩე, გავბრაზდი შიოს სისულელეები რომ გავიგე. დოკ დალდალარ, გამხნევება, გულის მოცემა. დოკ დალდალინსე დერკვინ ვოჰ ბუჰხინ ვუხ ვეჩე, გული მიეცა დარიკოს ბიჭი ომიდან რომ დაბრუნდა. დოკ დალდალინ დერკვინ ვოჰ ბუჰხინ ვუხ ვეჩე. გული მიეცა დარიკოს ბიჭი ომიდან რომ დაბრუნდა. დოკ დუხეთარ, გულის უკან დადგომა, გული უკან უდგება, გული უგრძნობს რომ რაღაცა ვერაა ისე. დოკ დუხ ეთსე ცო მოცო ეს აქ მიალულ, გული უკან მიდგება, არა მგონია ეს საქმე გამოვიდეს. დოკ დეთდალარ, აღელვება, გულის აღელვება, გულის აფორიაქება. დოკ დოთდალინსე ჰოლა წიშ ხილარ ხეჩე. ავღელდი შენი ავადმყოფობა რომ გავიგე. დოკ ჰებარ, გულის ტკივილის დაწყება. მოსინჩ ამბვი გორნა დოკ ჰაბი ადმინენ. ცუდი ამბისგან გულის ტკივილი ეწყება ადამიანს. მოსინჩ ამბვი გორნა დოკ ჰებ ადმინე. ცუდი ამბისგან გულის ტკივილი ეწყება ადამიანს. დოკ ჰალ ხეჰარ. გულის აჩვილება, ამოჯდომა, სატირლად გამზადება. დოკ ჰალ ჰაბარ არის ეგ, გულის აჩვილება, სატირლად გამზადება, რომ ეტირება. ვაშ ბუჰეგ ვიკარ ხეჩე დოკ ჰალ ხაენსე ეთხნას. ამოჯდომა, ხო, ძმის ომში წაყვანა რომ გავიგე, გული ამომიჯდა და ვიტირე. დოკ ჰალ ხეჰარ, აი ეს ხეჰარ შეცდომით წერია, დოკ ჰალ ხა არ უნდა იყოს, მაგიტომ ვერ გავიგე. ხა არ, ხო, მერე აქ ფრჩხილებში წერია. დოკ დავარ, უხალისობა, გულის დაკარგვა. დუხანელა წიშ ხილრევ დოკ დავდიენსე. დიდი ხნის ავადმყოფობამ უხალისოდ გამხადა. დოკ დერწარ, გულის მობრუნება. ბოდიშ ბიხჩე დოლინ დოკ დერწი სეკიმვინ მაქ. ბოდიშის მოხდის მერე გული მომიბრუნდა კიმოზე. დოკ ჩუხეარ, დამშვიდება, გულის დაჯდომა. ნას დოკ ჩუხაენსენ სო იცხ ამ საქმუნ მაქ. ძლივს დავმშვიდდი მაგ საქმეზე. ნასტ დოკ ჩუხაენსო იცხ საქმუნ მაქ. დოკ ცოთივარ, გულის მოუსვენრობა. დოკ ცოთივესენ სანამ ლაწმარ სებჰარ კივ ცოგუას. გული არ დამისვენებს სანამ ავადმყოფს ჩემი თვალით არ ვნახავ. დოკ წანარდალარ, გულის გაკეთილშობილება, გულის დაწმენდა..